მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს? რა მოლოდინები გაქვთ დღევანდელი დღისგან? და ზოგადად დღევანდელი დღეს როგორ დგას თქვენთან მიმართებაში? ვნახოთ. რა კურსი გიჭირავთ? მოდით ჯერ შევეკითხოთ, რა მიმართულებით მიდიხართ თქვენ ეხლა, რა კურსი გიჭირავთ? ხომ არ გვავიწყდება, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების ძღოლი, ასე ვთქვათ, რეჟისორი, დირიჟორი თუ ვინდათ, აი წინამძღოლი ადამიანი, რომელსაც შტურვალი უჭირავს ხელში, რომელსაც საჭე უჭირავს ხელში. ნახოთ, თქვენ რა საჭე გიჭირავთ ხელში, როგორ მართავთ აი ამ თქვენს ცხოვრებას. შევხედოთ და მერე გადავიდეთ კონკრეტულ დღეზე. ნახეთ, თქვენ მეტი წილი დროს უთმოთ ფიქრს, თუ როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები. ჩანხართ, იცით როგორ, რა სიტუაციაში, აი ცოტაც და რაღაცა შიში გაქვთ, შიში, თითქოს რწმენა არ გაქვთ მომავლის, შეიძლება ცოტაც და რაღაცა მოხდეს, რაღაცა ცუდი მოხდეს, რაღაცა გადავარდე, ან რაღაცა შემემთხვას, მაგრამ ნუ გეშინიათ, შემოკარგო, ფარველი ანგელოზი თქვენს გვერდით არის. და როგორ ფიქრობთ, თქვენ გაგიშვებთ, რომ სადმე გადავარდეთ, ჩავარდეთ და დამარცხდეთ? არა. აი ნახეთ, ეხლა გაქვთ ისეთი პერიოდი, რომ არჩევანის გაკეთება გიჭირთ. რაღაცა ორი საკითხია. როგორ მოიქცეთ? ისე თუ ასე? ბუმერანგის პრინციპი. გაიხსენეთ, როგორი ცხოვრებით გიცხოვრიათ. ადამიანებთან მიმართებაში, საქმესთან მიმართებაში, თქვენი ყოველი ნათქვამის სიტყვა და საერთოდ როგორი პიროვნება ხართ. ხომ არ გვავიწყდება, რომ როგორ ჩვენ ვექცევით ადამიანებს, ცხოველებს, ფრინველებს, ფლორას, ფაუნას, ზუსტად აი ისე, ზუსტად ისე გვიბრუნდება პასუხი სამყაროდან და დაგვიბრუნდება. ამიტომ ეცადეთ, რომ ყოველი თქვენი ნაბიჯი იყოს სიკეთით გაჯერებული, სიყვარულით გაჯერებული. აქ ამოვიდა ბუმერანგის პრინციპი. რაღაცა ბუმერანგის სახით გიბრუნებთ თქვენ სამყარო და აი სწორედ ეს გაწვალებთ თქვენ, ეს გაფიქრებთ და ეს გიშლით ხელს, რომ გადაადგათ წინ და წინ ნაბიჯები. რაღაცა რაც დათესეთ ხო აი თქვენი ცხოვრების მანძილზე, ის თქვენი მცდარი ნაბიჯი არის თუ მცდარი რაღაცა შეცდომა გაკეთებული, ცხოვრებისეული რაღაც ან კარმული რაღაცა, აი ეს ყველაფერი ეხლა გიშლით თქვენ ხელს. ვნახოთ, როგორ კიდევ რა ამოვა. ვნახოთ, თქვენი მიზანი ჩანს, რომელიც გაქვთ რაღაც ძალიან ისეთი დასახული გეგმები, დასახული მიზანი გაქვთ და აი იღწვით ამ მიზნის მისაღწევად მთელი თქვენი არსებით. აქ არის გარდამავალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, რაღაც უნდა შეიცვალოს. რაღაც უნდა შეიცვალოს, მე ვფიქრობ, რომ კარგისკენ, აი ასია. თქვენი განთავისუფლება ჩანს, აი ამ რაღაცა ბორკილებიდან, ამ რაღაცა წარსულის ჯაჭვებიდან, შეზღუდულობიდან. და იცით რა, თითქოს თქვენ ამარცხებთ აი ამ რაღაც შებოჭილობას. შეიძლება ფლობდეთ კიდევაც ამ ცოდნას, რომ რაც რა ფიქრებიც არის თქვენი ტვირთი, იმას იშორებთ თავიდან. ძალიან კარგი, წარსულში უნდა გაგზავნოთ აი ეს ყველაფერი, ძველი მოგონება, ძველი შეცდომები უნდა გააცნობიეროთ და გაუშვათ წარსულში, ხოლო ამ შეცდომებიდან უნდა მიიღოთ თქვენთვის სასურველი.
თქვენთვის სასურველი, რამაც რაც თქვენ გასწავლით შემდეგ სწორი ჭკვიანური ნავიჯების გადადგმას. ხომ გესმით? შეცდომები გამოცდილებებიდან მიიღეთ სასარგებლო, თქვენთვის სასარგებლო, აი რაღაც, რაც მიიღეთ, ხო? რამაც დაგაფიქრათ. Да, აქ ჩანს, რომ თქვენ ამარცხებთ თქვენს თავში აი ამ რაღაცა შებოჭილობას, აი ამ ძველ მოძველებულ რაღაცა ტვირთს, რომელიც სტაგნაციაში გამყოფებდათ და ეს იყო თქვენთვის უსარგებლო და ეს არის დღესაც თქვენთვის უსარგებლო. და ეს უნდა მოიშოროთ თავიდან. თქვენი განთავისუფლება ჩანს, მოკლედ ამ ტვირთისაგან და თქვენ ნახავთ შემდეგ როგორ გაგიადვილდებათ წინ სვლა. წარმატებისკენ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ზელანდის ტარო თქვენს წარმატებას. ნახოთ, აბა როგორ ხედავს. აი ნახეთ. თქვენი წარმატება, თქვენი საყრდენი, თქვენი საყრდენი არის თქვენი განსაცდელები, რომელიც გაგივლიათ წარსულში. თქვენ ჩანხართ აქ როგორც აი გამოცდილების რაღაცა კარგი, ჭკვიანური და ამავე დროს მტკივნეული გამოცდილებების მქონე პიროვნება ადამიანი, რომელიც ჭკვიანურად გამოიყენებს აი ამ გამოცდილებებით მიღებულ როგორ გითხრათ, სიბრძნეებს, ასე ვთქვათ, სიბრძნეს. და ერთგვარი საყრდენი იქნება ეს თქვენთვის, აი სიბრძნეები, რაც შეგძინათ თქვენ ცხოვრებამ, საყრდენი. და თქვენ აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს ძალიან ისე ჭკვიანურად, ძალიან ბრძნულად და ძალიან გონივრულად. და ინახეთ სამყაროს თანადგომა. თქვენ თითქოს იმსახურებთ, უკვე იცით, თითქოს იმსახურებთ აი ამ რაღაცა წარემწარე წარსულებიდან, წარემწარე გამოცდილებებიდან. თქვენ თითქოს იმსახურებთ და სამყარო გჩუქნით რაღაც აი მადლია თუ ბონუსებია თუ რაღაცა დაჯილდოვება, ასე ვთქვათ, პერიოდი, რომელსაც რომელიც თქვენთან მოდის როგორც დაჯილდოვება, აი რაღაცა ესეთი თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების პერიოდია, როგორც გითხარით, დიდი კარგი ცვლილებების პერიოდი. და აი აქ ჩანს თქვენი სული და შეხვედრა, შეხვედრა აი ამ ეს ისეთი აშკარა იქნება, რომ თქვენი ნაცნობებიც კი მიხვდებიან. იმდენად დიდი გარდატეხა მოხდება თქვენს ცხოვრებაში, კარგისკენ. გესმით, კარგისკენ. თქვენი ცხოვრება დამშვიდდება, დაწყნარდება, უფრო მეტი ჰარმონია იქნება თქვენს ცხოვრებაში. უბრალოდ ხანდახან ისევ ჩაგითრევთ ხოლმე თქვენი ფიქრები, რომელიც უკვე ჩვევად გაქვთ, გამჯდარია უკვე თქვენში, რომ აუცილებლად უნდა იფიქროთ წარსულზე. წარსულზე იფიქრეთ, შემოკარგო წარსულზე, ვინ გიშლით უბრალოდ აი მტკივნეულ მომენტებზე. ნუ გამახვილეთ ყურადღებას, უბრალოდ გამოიტანეთ აი რაშიც განიცადეთ მარცხი, აი იმ მიმართულებით უნდა გაძლიერდეთ. მარცხი განიცადეთ თქვენი სისუსტის გამო, ხო ესეა? და ეხლა უკვე თქვენ უკვე აცნობიერებთ ამ სისუსტეებს და უნდა მოიგრიფოთ ძალა, ღონე, გონება, უნდა დაატანოთ. აი აქ ჩანს, რომ თქვენი სვლა დინების საწინააღმდეგოდ, არ გიჭირდათ ცხოვრება ასე დინების საწინააღმდეგოდ თქვენი სვლა. ეხლაც გადიხართ ამ გზას, ეხლაც გიჭირთ თქვენ წინ სვლა, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი გაქვთ გასაკეთებელი, რომ აი ეს ტვირთი უნდა მოიშოროთ თავიდან, ფიქრები, რაღაც უაზრო ფიქრები და აგრეთვე რა იცით, რაღაცას ეჭიდებით კიდე რაღაცას საქმეს, ან შეიძლება რაღაც პიროვნებასთან, იცით, პიროვნებასთან გაქვთ ჭიდილი და რომ ვერაფერს ვერ ხდებით აი ამ პიროვნებასთან, შეიძლება ეს იყოს სიტუაცია, შეიძლება იყოს პიროვნება. და მინდა გითხრათ, რომ სადაც არის სირთულეები, ხო, სადაც ვაწყდებით სირთულებს, ის არ არის ჩვენი გზა. რას ეჭიდებით? არ არის თქვენი ეს ბედით, არ არის თქვენი. შეიცვალეთ კურსი, ცხოვრებისეული კურსი შეიცვალეთ და ეიყოს ის გზა. სადეთ? ცდა ბედის მონახევრია. დააცადეთ, დაანებით თავი აი ამ
შეჭიდებას, ამ ჭიდილს, იმიტომ რომ აშკარად ამოდის ტვირთი. Თქვენ ზიდავთ რაღაცა ტვირთს. ეს შეიძლება იყოს ფიქრის სახით. ეს შეიძლება იყოს ვიღაცა ადამიანზე ზრუნვის სახით. ზრუნვა. ზრუნვა. ეს ადამიანი არის, რო იტყვენ, აი, შემოგდებული თქვენს ცხოვრებაში, რომელმაც მოგიტანათ პრობლემა, ტვირთი, საფიქრალი. თუ თქვენ არ დაიხსნით თავიდან ამ ადამიანს, ხო? გაგიჭირდებათ ესე. გაგიჭირდებათ. Ну, ეხლა მე არ ვგულისხმობ მაგალითად შობელს, რომელსაც უვლით და რომელიც მართლაც ერთგვარი მტკივნეული ტვირთია ადამიანისთვის, შვილისთვის. მე ასეთ ტვირთზე არ ვამბობ. ეს ჩვენი მოვალეობაა. მაგრამ მე ვამბობ ისეთ ტვირთზე, რომ აი ადამიანი, რომელიც აი რაღაცა პარაზიტივით რომ დაგვარჯდება ხოლმე, ხო? პარაზიტივით. ის არის ენერგოვამპირი. ის იმას შეიძლება ქონდეს ფინანსური ინტერესი, მას შეიძლება ქონდეს თავის გატანის ინტერესი ცხოვრებაში და თქვენ გსარგებლობთ. აი დაუფიქრდით ასეთ დააკვირდით, ვინ შეიძლება იყოს ასეთი ადამიანი. შეიძლება ასეთი სიტუაციაც იყოს. შეიძლება თქვენ იმყოფებოდეთ ასეთ სიტუაციაში, რომელიც სულ გიშლით ხელს წინს ვლაში. როგორ უნდა მოიქცეთ აბა ასეთ სიტუაციაში, ნახოთ. და ამოვიდა აქ თავდაჯერებულობა. თუ თქვენ არ იტყვით სიტყვას, რომ მე შემიძლია და მე ეს მინდა, იმედი არ გქონდეთ, რომ სხვა მას გააკეთებს თქვენს მაგივრად, დამიჯერეთ. თქვენ თუ არ იფიქრებთ თქვენს თავისუფლებაზე, თქვენ თუ არ იფიქრებთ თქვენს კეთილდღეობაზე და თქვენს კარგად ყოფნაზე, ისე ვინ იფიქრებს გამაგებინეთ ოღონდაც? ამიტომ აქ არის საკუთარი თავის რწმენა და უნდა თქვათ, მე შემიძლია და ისე განაგრძოთ გზა. ყველანაირი ზედმეტობა, ყველანაირი ზედმეტი ტვირთი უნდა მოიხსნათ კისრიდან და ყველა დააყენეთ თავის გზაზე. აი ეს არის შენი ადგილი, ეს არის შენი ადგილი და მიხედეთ თქვენს თავს და ნახეთ მერე როგორ მსუბუქად იგრძნობთ თავს. ვერც კი წარმოიდგენთ, ისე მსუბუქად. აბა ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. თქვენ ისედაც გაქვთ თქვენი ჩანაფიქრი შესასრულებელი. აი ნახეთ, აქ ჩანს რჩევა. შეიყვარეთ საკუთარი თავი. თქვენ არ გიყვართ თქვენი თავი. თქვენ გიყვართ უფრო სხვებზე ზრუნვა და სხვები. და ამ კონკრეტულ გაშლაში მე მგონი უფრო კონკრეტული ადამიანი გიყვართ, რომელსაც იხარჯებით. საკუთარ თავზე მეტად მასზე ზრუნავთ. სამყაროს არ უყვარს ესეთი რამეები. ჯერ საკუთარ თავზე უნდა იფიქროთ და მერე სხვაზე. იმიტომ რომ თქვენ თუ არ გიყვართ საკუთარი თავი, სხვას არ იყვარებით. სხვა უბრალოდ გამოგიყენებთ, იმიტომ რომ თქვენ არ გიყვართ თქვენი თავი და სხვას რა სთხოვთ? მოდით აბა ოშოძენ ტაროსაც შევეკითხოთ და ასე დავასრულოთ დღევანდელი საუბარი. რას მოელით დღევანდელი დღისგან? ესე იგი, ჩვენ ზელანდს შევეკითხეთ, რომ აი როგორ მოხვედით აქამდე? ზოგადად, რა პრინციპებით როგორ მოხვედით აქამდე? ოშოძენ ტაროს ვკითხოთ დღევანდელ დღეს როგორ ხედავთ? ვკითხოთ თუ როგორ ხედავთ დღევანდელ დღეს, აბა ნახოთ. რა იმედი გაქვთ დღევანდელი დღისგან? ან შეიძლება იმედი არც გაქვთ, შეიძლება იმედი გაქვთ და რა იმედი? როგორ წარიმართება ეს პროცესი? კი ბატონო, გაქვთ იმედი რაღაცის, მთელი ენერგიით, მთელი შემართებით. აი ნახეთ, ინტენსიურობა ჩანს, ტოტალურობა ჩანს. ძალიან კარგია ეს. ძალიან კარგია, მაგრამ რა არის იცით? იმდენ ენერგიას ხარჯავთ. ფუჭად. ფუჭად, აი ძალიან ბევრ ენერგიას. შეიძლება გაქვთ თქვენ ეს ენერგია და გაწუხებთ? ზედმეტი ენერგია არ არსებობს. რამდენიც მოდის სამყაროდან, იმდენია საჭირო ჩვენთვის. უფრო სწორად, რამდენიც არის საჭირო, იმდენი მოდის სამყაროდან. აი აქ უკვე ჩანს თქვენი ენერგიები, თქვენი მონდომება და ამოვიდა პიროვნებაც, რომელსაც ძალიან ბევრ ყურადღებას უთმობთ, მინდა გითხრათ.
შეიძლება ითქვას, თქვენი ყურადღების ცენტრშია, აი აქ უკვე არ გავაჟღერებ ამ ინფორმაციას, თუ როგორ არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ განწყობილი, მოდით ამას კითხვის ნიშნების ქვეშ დავტოვებ. Убрауд чанс ткვენი განწყობა ამ ურთიერთობის მიმართ. Თქვენ ხართ დაბნეული, თქვენ ხართ მთლიანად მოქცეული ამ აი ამ შეგრძნებების ზეგავლენის ქვეშ. Შეიძლება ითქვას, ეს პიროვნება ერთგვარ манипуляციას ახდენს თქვენი გრძნობებისას და გმართავთ პირდაპირი მნიშვნელობით. გმართავთ, ეს დაიხსოვნეთ. Модит нахოთ როგორ გამოხვალ თქვენ ამ ურთიერთობიდან, ან და მოდით თქვენ ახლა გაინტერესებთ ალბათ, როგორ წარიმართება ეს ურთიერთობა. პერსპექტივა. გამუდმებული სტრესი. თქვენ იმყოფებით გამუდმებული სტრესის ქვეშ, რომ არ დაინგრეს ეს ურთიერთობა, არ გაფუსტეს ეს სიტუაცია. და მოდით კარგით აქ გავჩერდები, იმიტომ რომ ეს ბოლოს და ბოლოს არ არის პერსონალური გაშლა, ხო ესეა? ჩემო კარგებო, მოკლედ აი ასე ხდება. ასე ხდება ტაროს გაშლა და ასეთ რჩევებს გვაძლევს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და მოდით შევხედოთ მაინც დღევანდელ დღეს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, ხო? ვნახოთ დღევანდელ დღეს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. მოდით ზელანდიის ვკითხოთ. ერთი ოშოძენ ტაროდან ამოვიღოთ და ერთი ზელანდიდან. დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში როგორ ხედავს? და მეორე. ან თქვენი ჩენთ გადამეტებულ ინტერეს რაღაცა სიტუაციის მიმართ, ან ვიღაცა იჩენს თქვენს მიმართ დიდ ცხოველ ინტერესს. აი დღევანდელი დღე რაღაცა ესე ჩანს. ან თქვენი ჩენთ, ან ვიღაც კონკრეტული პიროვნება. თქვენ შეგიძლიათ, აი რასაც გთავაზობთ ახლა ზელანდი, თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს სიტუაცია გამოასწოროთ, რაც დღეს არის მოსალოდნელი თქვენთვის, ვიზუალიზაციის პრინციპით, აფირმაციების გამოყენებით. თქვენ თავს უთხარით, რომ მე ვარ წარმატებული, მე ვარ ძლიერი, მე მომწონვარ კონკრეტულ პიროვნებას, მე გამარჯვებული გამოვალ ამ სიტუაციიდან. შეიძლება თქვენ ქონდეთ ჩაფიქრებული დღევანდელ დღეს, ნუ რაღაცა სასამართლო პროცესი, ან სესხის აღება, ან ვალის გასტუმრება, ან ვალის ამოღება, ხო? და თქვენ აი აფირმაცია, აი დილა, ხო? დილა. მთელი დღე წინარი. და თქვენს თავს უთხარით, შთააგონეთ თქვენს თავს, რომ დღევანდელ სიტუაციაში მე გამოვალ გამარჯვებული. მე ვიქნები გამარჯვებული. დღეს ჩემი დღეა. დღევანდელ დღეს მე გავიმარჯვებ. გავიმარჯვებ, მე ვარ ძლიერი. მე ვარ ძლიერი, მე გავიმარჯვებ. მე ვარ კომპეტენტური. ჩემს ირგვლივ სიყვარულით იქნებიან ადამიანები გამსვლელი. ჩემს ირგვლივ პატივისცემით იქნებიან ადამიანები გამსვლელი. სადაც მე ვიქნები, იქნება სიყვარული, სითბო, მოთმინება, დათბენა, მიტევება და აი ყველაფერი კარგი, გესმით? მე სადაც ვიქნები, ის სიტუაცია, ის სივრცე, ის ატმოსფერო იქნება გაჯერებული სიყვარულით. ის ატმოსფერო იქნება გაჯერებული ჩემს მიმართ პატივისცემით. თქვენ ამ სიტყვებით შექმნით ერთგვარ პროგრამას თქვენს ირგვლივ, თქვენს თავს და სადაც იქნებით, მართლაც თქვენ თვითონ შეამჩნევთ, როგორ იქნებიან ადამიანები თქვენს მიმართ განწყობილი. სიყვარულით, პატივისცემით და ყურადღებით თქვენ ამას შეამჩნევთ. აგრეთვე აი ზელანდი გირჩევთ, რომ ვიზუალიზაციად ჩაატაროთ დღევანდელ დღეს. ანუ თქვენი თავი წარმოიდგინოთ იმ სიტუაციაში, რა სიტუაციასაც გეგმავთ დღევანდელ დღეს, რომ ეს სიტუაცია წარიმართება თქვენი გამარჯვებით, ჰარმონიულად, თქვენი ინტერესების მიხედვით. ხომ გესმით? წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე, რომ აი ეს პროცესი მოხდა და უკვე იმყოფებით აი ამ პროცესში. გესმით? გამარჯვებული. აი ეს უკვე გამარჯვების ბოლო მომენტი წარმოიდგინეთ და თქვენი თავი აი ამ პროცესში. ეს არის ვიზუალიზაცია.
აი ესეთი ძალიან კარგი რჩევები მოგცათ თქვენ ზელანდმა. ეს თქვენთვის გაიშალა დღევანდელ დღეს. ეს ორი ტარო, რომელიც არის ფსიქოლოგიური ტაროები, ასე ვთქვათ. და გვაძლევენ რჩევებს, თუ როგორ მოვიქცეთ კონკრეტულ სიტუაციაში, რანაირად მოვიქცეთ, სამყარო როგორ გვიდგას, გვერდით, რა გზას უნდა დავადგათ, ის გზა ჩვენი არის თუ არა, როგორ შევიცვალოთ ეს ჩვენი კურსი, რომ მივაღწიოთ რაღაც ჩვენს დასახულ მიზანს. აი ეს ამაზე პასუხს სემს ტარო ზელანდი და ოშოცენ ტარო. ოი, ეს რა არკანი დამიტვია ქვემოთ. მოდით შვიდობიანი არკანი დავსვათ, რომ აი ესეთი კარგი განწყობით იყოთ. აი ესეთი კარგი განწყობით. სამყაროდან თანადგომა, სიუხვე, ბედნიერება, კმაყოფილება. და აი თქვენთვის იყოს აი ეს დღევანდელი, აი ეს გაშლაც და ეს ინფორმაცია, რასაც თქვენ ხედავთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ და აწკაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და მადლიერება აუცილებელი ამ მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ხო? ზოგადად და საერთოდ მადლიერების გამოხატვა უნდა ვიცოდეთ. უმცირეს, რასაც მიიღებთ, ხო? აი 10 თეთრიც რომ მიპოვოთ, ხო? 10 თეთრიც რომ მიპოვოთ ქუჩაში, ამისთვისაც მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, რომ თქვენ იპოვეთ 10 თეთრი, ხო? შეიძლება და სხვას ეპოვნა, ხო? აი თქვენ იპოვეთ, თქვენთან მოვიდა ეს 10 თეთრი. შეიძლება ამ 10 თეთრიანმა, ხო, მოიტანოს ძალიან ისეთი დიდი წარმატება თქვენ ცხოვრებაში და დიდი ფინანსური გამარჯობა თქვენ წარმოიდგინეთ, როცა თქვენ მადლიერებას აღავლენ სამყაროს მიმართ. აი სწორედ ამ პაწაწინა 10-თრიანის გამო სამყარო ასმაგად დაგიფასებთ ამ მადლიერებას. ასე რომ მადლიერებას ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ზოგადად და ეს უნდა ისწავლოთ. ყველაფერში გამოხატეთ მადლიერება. ყველაფერში, რაც გიკეთდებათ თქვენ საკეთილდღეოდ. ვინმე მაგალითად შემოგიტანათ ულუფა თებში, ნამცვარი ან რაღაცა, ხო? ამისთვის გამოხატეთ გულწრფელად მადლიერება, რომ ეს ამ პიროვნების ხელით თქვენ გამოგიგზავნათ სამყარო. ხომ გესმით, რასაც ვამბობ? აი ესეთ რაღაცებს მიაქციეთ ყურადღება, რომ თქვენ იმყოფებით სამყაროსთან სიახლოვეში, მეგობრულად, ჭიდროდ. თქვენ გახსოვთ სამყაროს, სამყაროსაც ეხსომებით თქვენ. ასმაგად გადაგიხდით სამყარო თქვენ აი ამ ყურადღებას. ძალიან ბევრს ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მინდა რომ მეტი სიკეთე იყოს ადამიანებში, მეტი სითბო იყოს ადამიანებში, მეტი მოთმინება იყოს ადამიანებში და მეტი სიყვარული. რაც შეიძლება მეტი სიყვარულით ახვივსოთ, ხო? მეტი სიყვარულით გვიყვარდეს ეს ფლორა, ფაუნა, ჩვენი პლანეტა დედამიწისთვის ვილოცოთ. ვილოცოთ იმისთვის, რომ დამთავრდეს ეს ომი, რომ სიყვარულმა გაიმარჯვოს, ხო? გვინდა ყველას, რომ დამთავრდეს ეს ომი, რაც ხდება. მოკლედ, შემოკარგებო, გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები, ტაროს არხი სრულუფლებიანი გამომწერები. თქვენთვის გაიშალა ოშოცენ ტარო და ზელანდის ტარო. და კიდევ რისი თქმა მინდოდა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის მითითებული აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამემესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციები თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რომ კონკრეტულ სიტუაციაში თქვენ იყოთ უფრო ფრთხილად, უფრო ფრთხილად გაიაროთ აი ეს გზა. ასე გვაფრთხილებს ჩვენ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.